Tavu brunde bit shua khevs, rogorc kitkharit, ak amdromde brzvian stikias, adidebulma mdinare, tsqalsaqlis administratsiul erteulshi khidi tsaiqo, romlitats nagvarebi da inskirveti tsentsul ukavshirdeboda. Ასევე დაზიანებულია ხიდი ხიჭაური ჭვანის დამაკავშირებელ გზაზეც. მეწყერმა რამდენიმე სოფლის მიმართულებით გზაც ჩახერგა. ძლიერმა ქარმა დააზიანა რამდენიმე ოჯახის საცხოვრებელი სახლის სახურავიც. Da, sa telefonul Hazia, dar el e bralizem, știu că aveți municipalități cam gebeli. Moge să-l mai vedeți, patru notari el. Primul lucru, ce guitrat, ai ori hidi aris azia nebuli, rogor, ce si tramde, sopiltan araris andrui să-ți comunicație. Moge să-l mai vedeți, mi-e să-l mai vedeți, când este elema cu rebleps, mesa medrie, ok, când au rebli cuims, ce sunt municipalități, ce e cu calculul probleme, divita date probleme, ca și de basac, de infrastructură, diah, ცივაძე ბის საავტომობილო ხიდი გამოვიდა წყობიდან, თუმცა ამ ეტაპისთვის გადაადგილება შესაძლებელია, მაგრამ შემდეგში აუცილებლად მას ჩაუტარდება სარეაბილიტაციო სამუშოები, ხოლო რაც შეეხება ნაღვარევისა და სოფელ ინსკირვეთის დამაკავშირებელი ხიდი არის დაზიანებული, თითქმის შეიძლება ითქვას, რომ დაღებულია. Ik imkopeba, ჩვენი სამმართველო საჭარის საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენლები და ველოდებით, რომ დინარის დონე როგორც კი დაიკლებს კალაპოტში, შემდეგ ჩვენ შევეცდებით, რომ დროებითი მიმოსვლა აღვადგინოთ და შემდეგ, რა თქმა უნდა, გაკეთეთ ჩვეულებრივად კაპიტალური ხიდი. Კი ბატონო, ანუ მოსახლეობა ამ დროისათვის ვერ უკავშირდება ცენტრს, ბატონო დარიო? Ამ ეტაპისათვის ინსკირვეთისა და ნაღვარევის მოსახლეობა ვერ გადაადგილდება და ვერ უკავშირდება ცენტრს დიახაც, თუმცა არ გვაქვს ისეთი შემთხვევა, რომ ვინმე იყოს გადასაყვანი, თუ კი ამის აუცილებლობა იქნება და დღეს სამაშველო სამსახურმა მინდა გითხრათ, რომ ეხლა მომაწოდეს ინფორმაცია, სამაშველო სამსახურმა ინსკირვეთიდან გადმოიყვანა ერთი ავანკოფი, ასე რომ ჩვენ მობილიზებული ვართ, შტაბი მუშაობს 80-20 საათიან რეჟიმში და თუ კი იქნება მომართვიანობა და ჩვენი დახმარება იქნება აუცილებელი, ჩვენ ყველა ზომებს მივმართავთ და ავეხმარებით მათ. ბატონო დარიელ, აი ახლა კადრში ხედავს მაყურებელი რამდენად რთულია მდგომარეობა, აი ქვათაც ჩვენ არის განვითარებული და აი რამდენი მიმართულებით არის მსგავსი მდგომარეობა, რომ გითხრათ, ანუ თითქმის ყველა თემის მიმართულებით, ეს იქნება მარეთის ხეობა, ჭვანის ხეობა თუ ზამლეთის ხეობა, მე ახლა ვიმყოფები ნიგაზეულში, ამლეთის ხეობაში ვიყავი ფულტიოში და თითქმის ყველა სოფელში გვაქვს პრობლემა. 9 ერთეული ტექნიკა მუშაობს ამ ეტაპისათვის და იწმინდება გზები, იმიტომ რომ განვითარდა ქვათაცვენა, ჩამოწვა მეწყერი. ჩვენ გეოლოგიური სამსახური ჩავაყენეთ საქმის კურსში და მთელი აჭარის მასშტაბით, ეხლა რამდენადაც ვიცი, ხულოს მუნიციპალიტეტის შესწავლა მოხდება და ველოდები ჩვენ გეოლოგიურ სამსახურს, გეოლოგების ჯგუფს და შესაბამისად ვიმოქმედებთ გეოლოგიური დასკვნების საფუძველზე. Ai imponze, როცა ყველა მუნიციპალიტეტში უკვე ტექნიკა მუშაობს, ბატონო ტარიელ, რამდენად ყოფნის შუა ხევს ის ტექნიკა, რაც მუშაობს მუნიციპალიტეტში? Ამ ეტაპისთვის 9 ერთეული ტექნიკა საკმაყოფილია, თუმცა თუ კი შეიქმნა ამის აუცილებლობა და იმედი გვაქვს, რომ ამინდი გამოვა და ამის აუცილებლობა არ იქნება, თუ საჭირო დარჩა, ვიმეორებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია დახმარება, კერძო ტექნიკა დავიქირავოთ და ამის შემთხვევები ქონია. არაერთხელ ასე, რომ თუ კი აუცილებლობა შეიქმნა, გამოვიყენებთ ამ რესურსსაც. რაც შეეხება მეწყერს საცხოვრებელ სახლებთან, ბატონო ტარიელ, რამდენი სახლთან განვითარდა მსგავსი მეწყერი და აი გამოასახლეთ თუ არა თუნდაც რომელიმე ოჯახი იმის გამო რომ საფრთხე შეექმნათ? ჩვენ გუშინ ერთი ოჯახი, მჟავანაძის ოჯახი გავიყვანე თუ საფრთხო ადგილას, ეხლა ფულტიოში ვიყავით და ვთხოვეთ, რომ ისიც გავიდეს და გავაუ საფრთხო ადგილას. რაც შეეხება ნიგაზეულში ვიყავით, იქ არ ცხოვრობს ამჟამად არავინ და გეოლოგები შეისწავლიან, ეხლა მივდივარ უჩამბის ხეობაში, საკრებულოს თავმჯდომარე იმყოფება ჭვანის ხეობაში, ასე რომ შტაბში გადავანაწილეთ ფუნქციები და ორივე მიმართულებით, ანუ მაქსიმალურად მინდა, რომ ყველა იმ ადგილას მივიდეს, სადაც პრობლემაა და როგორმე მოსახლეობას დაუდგეთ გვერდით, ვანუგეშოთ, გადავიყვანოთ უსაფრთხო ადგილას და შესაბამისი ზომები მივიღოთ. კარგი, და ელექტროენერგიის კუთხით რა მდგომარეობაა, რომ გითხრათ, ბატონო ტარიელ, დავისხლოთ? წუხელ ღამის საათებში 12 საათის შემდეგ ძალიან ბევრი მიმართულებით მინდა გითხრათ, რომ გაითიშა ელექტროენერგია. დილას 10 საათისთვის ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებთან ჰქონდა საუბარი და დაახლოებით 500-მდე აბონენტს არ მიეწოდება ელექტრო
ფაქტორ ენერგია, თუმცა პირდებიან რომ დღის ბოლომდე, სადღაც 6 საათამდე, 18 საათამდე აღდგენილი იქნება ენერგომეურნეობა. მადლობა ბატონო ტარიელ, ტარიელ ებრალიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში შუახევის მუნიციპალიტეტის გამგებელი.